Maglevis khidze Mukhtar Yubeduri shemtkhovis gamogushin kbian ghamemde ikitkhobodnen ghonizebis organizatori da instruktorebi bolo informatsiit pirdapir etershi chemi kolega Gvantsa Papavadze isaubrebs Gvantsa mogesalmobit dagismen. გამარჯობა თორნიკე. ამ დრომდე მაღლივის ხიდზე გუშინდელ ინციდენტთან დაკავშირებით არც ერთი პასუხისმგებელი პირი არ გამოჩენილა. სარეკლამო საიტზე გამოქვეყნებული ინფორმაციით თოკით ხიდიდან ექსტრემალურ შტომას მომხმარებელს კომპანია ექსტრემ თიმის თავაზობს. ამავე საიტზე მითითებული ინფორმაციით საკონტაქტო პირი არის ირაკლი გუჯაბიძე მთასვლელი. გავრცელებული ინფორმაციით გუშინ სამართალდამცავები ირაკლი გუჯაბიძეს ამ ინციდენტთან დაკავშირებით კითხავდნენ. ჩვენ დილიდან ვეცადეთ მასთან დაკავშირებას, თუმცა მან ჩვენთან საუბრისაგან თავი შეიკავა. თან დაკავშირებით ჩვენ ვესაუბრეთ ექსტრემალებს, ისინი ამბობენ, რომ უსაფრთხოების ზომებზე თავად თასრულების ზრუნავენ, გადახტომის წინ მათ აფრთხილებენ მოსალოდნელი საფრთხის შესახებ, თვითონ შეთანხმება ხდება ტელეფონით, თუმცა უკვე ანგარიშწორება ადგილზე მისვლის დროს. მათ მომხდართან დაკავშირებით სხვადასხვა ვერსიები აქვთ. შეიძლება წონის ბრალი ყოფილიყო, მაგრამ მაგაში დაჭიმეპარება, იმიტომ რომ ყოფილვარ ამ ხიდზე ისეთ დროს და მინახავს, რომ 120 კილოიანი კაცი გადამხტარა. ვიცი რომ ბადა აქვს რეზინას, მაგრამ მე როცა გადავხტი, 2 წლის წინ გადავხტი და მაშინ ახალი ჩამოტანილი იყო ეს რეზინა და ფიქრობ, რომ იმის მერე შეიცვლებოდა, რა თქმა უნდა, ეს რეზინა, იმიტომ რომ არ მგონია 2 წლის განმავლობაში ერთი და იგივე რეზინა ყოფილიყო. როგორც ისეთ გუშინ მაღლივის ხიდიდან გადახტომის დროს ორი ახალგაზრდა გოგა გოლეთიანი და მარიამ ყანდაშვილი დაიღუპნენ, მათ თოკი გაუწყდათ. როგორც საიტზე გამოქვეყნებული ინფორმაციის მიხედვით, თოკი, რომლითაც საქართველოში ხტებიან, ისეთივეა როგორც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში. მე შეგახსენებთ, რომ გუშინდელ აქციასთან დაკავშირებით სპეციალური ფასდაკლება მოქმედებდა და ამ ღონისძიებას საქველმოქმედო ხასიათი ჰქონდა. მადლობა გვანცა, ეს გვანცა პაპავაძე.